ლეონარდო და ვინჩის სტილო აუქციონზე 450 მილიონ დოლარად გაიყიდა. იესო ქრისტეს პორტრეტი სახელწოდებით მსოფლიოს გადამრჩენელი წლების განმავლობაში დაკარგულად ითვლებოდა. მოგვიანებით ის კერძო კოლექციონერის მფლობელობაში აღმოჩნდა. მსოფლიოს გადამრჩენელი რენესანსის ხანის გენიოსის ნამუშევრების ოცეულში შედის, რომელიც ისტორიამ კაცობრიობას დღემდე შემოუნახა. ეს სტილო დავინჩიმ საფრანგეთის მეფის ლუი მეთორმეტის ეპოქაში 1506-1513 წლებში შექმნა. დავინჩის შედევრი 1649 წლიდან ინგლისის მეფის ჩარლზ პირველის პირად კოლექციაში იყო. 1763 წელს მისმა შთამომავალმა ბუკინგემის და ნორმანდიის ჰერცოგმა ის აუქციონზე გასაყიდად გაიტანა. ტილო ბოლოს 1900 წელს ბრიტანელი კოლექციონერის ფრენსის კუკის კერძო კოლექციაში გამოჩნდა. მისმა შთამომავლებმა ტილო 1958 წელს აუქციონზე სულ რაღაც 45 ფუნტად გაყიდეს. ორიათას წელს ლეგენდარული დავინჩის ნამუშევარი ხელში ნახატებით მოვაჭრეებს ჩაუვარდათ. წლების განმავლობაში დაზიანებული ტილო ყალბი ეგონათ, თუმცა სარესტავრაციო სამუშაოების ჩატარების შემდეგ ნახატი ლონდონის ნაციონალურ გალერეაში გამოიფინა. 2013 წელს კი მსოფლიოს გადამრჩენელი რუსმა კოლექციონერმა დიმიტრი რიბალოვლევმა 127 მილიონ დოლარად შეიძინა. სოფლიოს გადამრჩენელი საწყისი ფასი აუქციონზე 75 მილიონი დოლარი იყო, თუმცა საბოლოოდ ნამუშევარი რეკორდულ ფასად 450 მილიონად გაიყიდა. აუქციონის წარმომადგენლების თქმით, დავინჩის სტილო ევროპელმა ანონიმურმა კერძო კოლექციონერმა შეიძინა.